Gheorghe Baciașuli, სასამართლო პროცესი კვლავ გადაიდო. Თანაინვესტირების ყოფილი ხელმძღვანელის საქმე ორ ნაწილად გაიყო. Ირკვევა, რომ პროკურატურამ გამოძიებისთვის დამატებითი დროც მოითხოვა. Სწორედ ამ მიზეზით სასამართლო განხილვები გადაიდო. Საქმე ეხება კრიპტოვალუტისა და მტკვარი ჰესის მშენებლობის დროს თანხის გადახარჯვას. Ორივე შემთხვევაში გამოძიება ბიძინა ივანიშვილის ადვოკატის მიერ გავრცელებული განცხადების საფუძველზე დაიწყო. Კრიპტოვალუტის საქმეში ბაჩიაშვილს ბრალდებული სტატუსი აქვს და ის გირაოს სანაცვლოდ არის გათავისუფლებული. Მტკვარი ჰესის საქმეზე კი ჯერ კონკრეტული პირის ბრალეულობა არ არის დადგენილი. გიორგი ბაჩიაშვილის ბრიტანელი ადვოკატი ამბობს, რომ თანაინვესტირების ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან მისი პოლიტიკური შეხედულებების გამო იდევნება. ქართველი ინტერესების დამცველი კი არ გამორიცხავს ახალ ბრალს, თუმცა ამტკიცებს, რომ ბაჩიაშვილის წინააღმდეგ არანაირი მტკიცებულება არ არსებობს და სწორედ ამ მოტივით ითხოვა პროკურატურამ მტკიცებულებების შესაგროვებლად დამატებითი დრო. Quari Hesis case-ი გამოიყო ჩვენ სისხლის სამართლის საქმიდან, რომელიც მიმდინარეობს გიორგი ბაჩიაშვილის მიმართ და შესაბამისად იმ გამოყოფილ საქმეში ჩვენ არც მხარეს წარმოადგენ და არც სტატუსი არ გაგვაჩნია. Ეს საქმე დღეის მდგომარეობით თუნდაც ბრალდების გადმოსახედიდან არ არის საკმარისად მყარი იმისთვის, რომ არსებითი განხილვა განხორციელდეს. ბაჩიაშვილი არ აღიარებს არანაირ დანაშაულს და შესაბამისად ჩვენ დაცვის მხარე გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ მისი უდანაშაულობა დამტკიცდეს.